ჩვენ კი განვაგრძობთ მატრიცას. უკანასკნელი სამი დღე რეგიონებში მომუშავე ჟურნალისტებზე ძალადობით აღინიშნა. ქუთაისში, ფოთში, ზუგდიდში სამართალდამცველები ძალიან მსგავსი სცენარით მოქმედებდნენ. ადგილობრივი მედია საშუალებების წარმომადგენლებს აპარატურას ართმევდნენ და უკან მეხსიერების ჩიპის, ანუ გადაღებული მასალის გარეშე უბრუნებდნენ. პოლიციელების ერთ-ერთი მსხვერპლი ნეტგაზეთის ზუგდიდის კორესპონდენტის აღმოჩნდა. მატრიცის შემდეგ რუბრიკაში ნეტგაზეთის მთავარი რედაქტორი ნესტან ცეცხლაძე. Ნესტან, საღამოს მშვიდობისა. დღევანდელი ინციდენტი დავიწყოთ. რა მოხდა ზუსტად ზუგდიდში? ზუგდიდში თავდაპირველად უბრალოდ შევეწერეთ, ეს არ იყო ჩვენი ზუგდიდელი კორესპონდენტი, ჩვენ არ აგვაქვს ბიურო. დღეს დილით ჩავიდა ჩვენი რეპორტიორი, რომ გარკვეული თემა მოემზადებინა. დილითვე მიიღო მან ინფორმაცია იმის შესახებ, რომ პროკურატურაში რაღაც არსებობდა ასაფეთქებელი ნივთიერება, რომლის გაუნებულყოფა სცდილობდნენ სამართალდამცავები. მივიდა ადგილობრივ ლაივ პრესის რეპორტიორებთან ერთად, რომ გაირკვია რა ხდებოდა. მივიდა კამერით, ჩვენ ვართ ვებგამოცემა, რომელიც მულტიმედიას აქტიურად იყენებს. არ მისცეს, როგორც ჩვენს რეპორტიორს, ასევე ადგილობრივი ლაივ პრესის ვებგამოცემის რეპორტიორს გადაღების შესაძლებლობა წაართვეს ორივე კამერები. იცით, მე როცა კითხულობდი ამ ინფორმაციას, იქ წერია, რომ აუხსნეს, რომ მათ გადაიღეს რაღაცა ისეთი, რაც უსაფრთხოების საკითხებთან არის დაკავშირებული. სხვებს მისცეს, ვიღაცა მაგვიხსნაო, ეს იმ ხალხმა, ვინც მათ მერე შემგობში კამერები ჩამოართვა, უთხრეს, რომ ამის გადაღება უბრალოდ არ შეიძლება. ხო, არა, ესე განმარტავდნენ ისინი, მაგრამ ეს არანაირად არ არის ჟურნალისტების კომპეტენცია, თუკი რაღაც ტარდება ისეთი სპეცოპერაცია და მონაწილეობას იღებენ ისეთი პირები, რომლებიც არ უნდა გახდნენ საზოგადო. ამაზე ჟურნალისტი ვერ იქნება პასუხისმგებელი საჯარო ადგილას. ჟურნალისტს არავინ არ უნდა შეუზღუდოს მუშაობის უფლება. ეს არის უხეში ჩარევა და სისხლის სამართლის დანაშაული. ჟურნალისტის საქმიანობაში ხელი შეშალა. შესაბამისად, იმის გარკვევა იქ შეიძლება ეს პირების გამოჩენა თუ არ გამოჩენა, ეს არ იყო ჟურნალისტების გასარკვევი. აქედან გამოდინარე, მართალია შემდგომ დააბრუნეს, მაგრამ ვთქვათ, იგივე მეხსიერების ბარათი არ დაუბრუნეს ლაივ პრესის ჟურნალისტს. ჩვენ შემთხვევაში უბრალოდ ვერ არ ქონდა ინტეგრირებული მეხსიერება ქონდა და ვერ გაიგე საერთოდ როგორ რომ სამართლებრივად შეიძლებოდა. საქმე იმაში, რომ ჩვენს რეპორტერს არც ჰქონდა ჯერ გადაღებული მასალა ახლა, თუმცა მას შემდეგაც, რაც დაუბრუნეს კამერა, აღარ მისცეს შესაძლებლობა, რომ გაეგრძელებინა მუშაობა და გადაღება მაშინ, როცა ნაციონალური მაუწყებლის რეპორტიორები იღებდნენ და მუშაობდნენ. ეს არის საინტერესო, რომ არსებობს რაღაც დიფერენციაცია, ვისთვის შეიძლება და ვისთვის არ შეიძლება, ხო? ზუგდიდის პროკურატურის მიმდებარე ტერიტორია არ ამგონია იმ ხელა იყოს, რომ ბევრი რაკურსი შეიძლება აიღო და თქო, ერთში ჩანდეს ვიღაცები და მეორეში არ ჩანდეს. ხო, არა, რა თქმა უნდა. კარგი, ზუგდიდი, ფოთი, ქუთაისი, გორი. ორ დღეში 4 შემთხვევა, თან ისიც საკმაოდ ძიმე, ხო? ქუთაისის ყველაზე ძიმეა, სადაც ადამიანი უბრალოდ ცემის, ვთქო. მასალის წარმოს არ არის სასიამოვნო ფაქტი, მაგრამ ცემასთან მოსატანი არ არის თავის დაუცხადი. ეს ამ ორი დღის მონაგარი, ესეთი გახშირებული ამბავია თუ ეს ჩვეულებრივი რუტინა არის და ყოველდღიურად ესე ხდება? რა თქმა უნდა, ორი დღისთვის ძალიან ბევრი ფაქტი არის. თუმცა გახშირდა და ბოლო, ანუ ძალიან ხშირად ხდება, მე მგონი, მედიაში ჟურნალისტების ხელშეშლის მსგავსი ფაქტები. უბრალოდ მეც დღესაც, როცა გადავავლე ჩვენს ვებგვერდს თვალი, რა მასალები ქონდა გამოქვეყნებული მთავარ მასალებთან, მეც შევშფოთდი, იყო, იმიტომ რომ მათი უმეტესობა იყო მასალები ჟურნალისტებზე განხორციელებულ ძალადობაზე, ხელშეშლის ფაქტებზე და სამწუხაროდ იმის მაგივრად, რომ ჩვენ, ნუ მითუმეტეს პატარა მედიებს, რომელსაც დიდი ადამიანური და ტექნიკური რესურსები არ აქვს იმისთვის, რომ ყველა ფაქტი დავფაროთ, ყველა მოვლენა გავაშუქოთ, სამწუხაროდ ისევ გვიწევს, რომ აი ჩვენს თავზე მოუყვეთ აუდიტორიას, რომ ჩვენ როგორ შეგვიშალეს ხელი, რომ ნუ ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია. არის რაიმე მიზეზი, როდესაც ვთქვათ, რაღაცა მოვლენა უკვე ტენდენციის სახეს იღებს, როგორც ჟურნალისტების ვთქვათ, ესეთი გახშირებული ცემა, გახშირებული მათი უფლებების გახშირებული შეზღუდვა, კარგი, ეს ტერმინები ხო. რაიმე მიზეზი შეიძლება აქ საუბარი და ეს სპონტანური ამბავია. მე დავფიქსირე, რომ ეს ყველაფერი ხდება პრეზიდენტის კორტეჟის მარშრუტის გაყოლებაზე. როგორც თუ არ ჩავთვლით, ანუ პრეზიდენტი არის დასავლეთ საქართველოში და ჟურნალისტებსაც ცემენ დასავლეთ საქართველოში. ეს შემთხვევითი დამთხევაა
თუ უფრო რაღაცა ფესვები შეიძლება ამას კონდეს, დაკავშირებული ხო არ არის? აა მე ეს ვერ დაუკავშირებდი პირდაპირ, იმიტომ რომ იგივე ზუგდიდის შემთხვევა და გორის შემთხვევა, ეს პირადად პრეზიდენტს არ უკავშირდებოდა, ანუ სრულიად სხვა შემთხვევები არის, ხო? თუმცა პრეზიდენტის ვიზიტებთან დაკავშირებით კი, და ეს არ არის ახალი ზოგადად, მაგალითად ჩვენს გამოცემას, რომელსაც ბათუმში სათაო ოფისი აქვს და მოგეხსენებათ, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი ხშირად არის ბათუმში. ძალიან რთული არის იმ მოვლენების გაშუქება, რომელსაც ესწრება ხოლმე პრეზიდენტი. მაშინ როცა ეს ბევრად ადვილი არის ნაციონალური მაუწყებლობისთვის და ჩვენ გაზეთ ბათუმელებს ძალიან რაღაც დიდი ბრძოლის ფასად თუ ხდებოდა ხოლმე საბოლოო ჯამში, ან ეს იწვევს ჟურნალისტების ნიჰილიზმს, როცა აღარ ცდილობ, რომ რაღაც პრეზიდენტი რას აკეთებს აჭარაში გაარკვიო, იმიტომ რომ ყველა ესეთი მცდელობა სრულდება რაღაცა ძიმე ისტორიებით. რა იწვევს ესე დიფერენციაცია, თქო, ნაციონალურ მაუწყებლებსა და აი მცირე მედიის წარმომადგენლებს შორის? ბოდიშ ვიხდი ამ ტერმინისთვის, თქვენ თვითონ გამოიყენეთ და მხოლოდ ამიტომ. მცირე, ხო, ნუ მცირე რესურსებია. მცირე რესურსებიანი, კი ბატონო. მაგრამ ხო, ნუ თქვენ შესაძლოა არა გაქვთ მცირე რესურსი, მაგრამ თქვენც გაქვთ შეგვიძლია საბაჟოზე პრობლემები თქო. როგორც აღმოჩნდა. ხო, როგორც აღმოჩნდა. ალბათ ის რომ არ უნდათ რომ გავრცელდეს ალტერნატიული ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ გამოცემას მაგალითად ვერავინ ვერ ეტყვის, რომ იცით, ვერ დაურეკავს, რომ ეს კადრი არ გაუშვათ ეთერში, ან და ჩვენ ამას საუბრობდით გადაცემის დაწყებამდე და რაღაც ბევრნაირი დასკვნამდე მივედით და ერთ-ერთი ყველაზე ლოგიკურად მოგვიჩვენა ის, რომ დღეს პრინციპში დიდი ნაწილი მოსახლეობის, გარკვეული ნაწილი მაინც ინფორმაციის თავარწყაროდ მაინც იყენებს ეგრეთ წოდებულ სოციალურ ქსელებს და ინტერნეტს. ნუ ვისაც აქვს ინტერნეტი, ვისაც აქვს საშუალება, ვისაც აქვს ხელმისაწვდომობა. შესაბამისად, ხო არ ფიქრობთ, რომ ეს არის დაკავშირებული, ეს დაბლოკვა, ასე ვთქვათ, არის დაკავშირებული ზუსტად იმასთან, რომ თქვენ ინტერნეტით ბევრად უფრო მეტ ინფორმაციას ავრცელებთ, ვიდრე თქვა საზოგადოებრივი მაუწყებელი რუსთავი ორიანი იმედი თავის ტელეეთერში მოახერხებს გაშვებას, ხო? იქ არის, ვიცით, ახლა გუშინ წინ იყო აქცია 45-წუთიანი გამოსვლები პრეზიდენტის, რომელიც მე რედაქტირდება, როგორც აღმოჩნდა. ხო, ან სოციალური მედიის შიშია. ამას პირდაპირ ვერ დაუკავშირებს სოციალურ მედიას ნამდვილად, იმის მიუხედავად, რომ მისი ძალა რაღაც უფრო და უფრო იზრდება, იმიტომ რომ მხოლოდ იმიტომ რომ ქვეყანაში მაინც ინტერნეტის ხელმისაწვდომობა არის ძალიან დაბალი და იმის მიუხედავად, რომ ჩვენ ვართ ბევრი ვებ გამოცემა არსებობს და ბოლოს არიან მოქალაქეები, რომელთაც თვითონ შეუძლიათ გადაიღონა ჩვენგან, თქვათ ჟურნალისტებისგან სულე დამოუკიდებლად შეუძლიათ რომ გავრცელოთ იგივე Facebook-ზე, იგივე თბილისის ფორუმზე ესე თუ ის ვიდეო მასალა. ამის მიუხედავად ამას გავლენა აქვს შესაძლოა თბილისში, რა თქმა უნდა დიდი და ამას თავის შედეგით აქვს, მცირე მასშტაბით ვთქვათ ბათუმში და ქუთაისში, მაგრამ არა მთელ საქართველოში. ასე რომ ეს ვერ ჩაითვლება მხოლოდ. თუმცა ვთქვათ ძალიან ბევრი ძალადობის ობიექტი გახდა ჩვენი ესეთი გამოცემა, რომელიც ბეჭდური გამოცემა არის, გაზეთ ბათუმელები, რომელიც გამოდის ბათუმში და ვრცელდება მთელ საჭარაში. ზუსტად რაზე გამახსენდა, იცით, ეს თორსტები ზუსტად ვაჩიბერაძე მახსენდა, რომ ოდესაც პოლიციას ის გარეთ გამოყავდა დარბაზიდან და დაახლოებით ესეთი ფრაზა უთხრა: შენ ხარ ისეთ ნაირი, რომელიც მე YouTube-ზე დებს ამას. ანუ აი ეს არის ისეთი სახალხო ენაზე შესაძლოა. კარგი, დაუბრუნდეთ, მოდი ამ ძალადობის ფაქტებს, მუშაობაში ხელის შეშლის ფაქტებს. მე მოვიძიე ინფორმაცია და ბანჩორის თქვენს გამოცემასაც ეხება ეს, რომ 26 მაისთან დაკავშირებით სასამართლომ შინაგან საქმეთა სამინისტროს წინააღმდეგ ჟურნალისტების სარჩელი დააკმაყოფილა და ნეტგაზეთის ჟურნალისტებს კონსტანტინე სტალინსკის და თაზო კუპრეიშვილს 1-12 ლარით, ხოლო მეორეს 30 ლარით აუნაზღაურა ჯანმრთელობისთვის მიყენებული ზარალი. იაფიხის ქვეყანაში ჟურნალისტების ცემა, ამიტომ ხო არ არის, რომ ესე თავდება ეს. ძალიან 30 ლარი არაფერი ფული არ არის. ხო, ძალიან მეტად რომ დავაზუსტო, იმიტომ რომ ორ ჟურნალის ნეტგაზეთის აუნაზღაურას ეს ჯანმრთელობისთვის ჯანმრთელობის ზიანისთვის თანხა და ასევე გაზეთ ბათუმელებს 1000 ლარზე მეტი ტექნიკისთვის, რომელიც წაართვეს ერთი მეწამართვეს პირადად, მეორე ჩვენს რეპორტიორ საზე კუპრეიშვილს. ეს იყო სამოქალაქო დავა, რომელიც ჯერ კიდევ სამოქალაქო დავა მართალია დასრულდა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არც ის 30 ლარი და 5 ლარი ჯერ არ გადაუხდია რეალურად, ანუ არ აღუსრულებია სასამართლოს გადაწყვეტილება შინაგან საქმეთა სამინისტროს და ნუ ერთი წელი გავიდა თითქმის ამ ამბებიდან, ხო ჩვენ ველოდებთ უბრალოდ, ნუ ხო ისეთია სამართლები, ანუ არ გაუსაჩივრებია, შესაბამისად კანონიერ ძალაში არის ეს შესული, მაგრამ არც აღუსრულებია.
Ხოთ შევადარებ პოლიციის ცემისთვის დაწესებული სანქციები. Რაც ეხება იმას, რომ ჟურნალისტებისთვის ეს ზიანის მიყენება იაფი ღირს, მე ძალიან კარგად მიცი, რომ ბევრმა ყველამ ესეთი ღიმილით აღიქვა ეს 30 და 15 ლარი. 12. 12, აი რაღაც მაგ. თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე მგონი. Როგორც პრეცედენტი გასაგებია. ხო, არა, რომ იმიტომ, ხო, როგორც პრეცედენტი, იმიტომ რომ ამის მერე ჩვენ უკვე ვაგრძელებთ და ეხა მზადდება ახალი სარჩელი უკვე მორალური ზიანის ანაზღაურებისთვის. ეს უბრალოდ სამართლებრივი პროცედურა, ანუ ქვითრები ამ რეპორტიორებს აღმოაჩნდათ მხოლოდ ამის, რომელსაც ექიმს მიმართეს, ანუ ისე ვერ მოხდებოდა უბრალოდ, იმიტომ რომ იყვნენ სხვა რეპორტიორებიც, მხოლოდ ნეტგაზეთის სარჩელი არისო, ეს რომელსაც საერთოდ ვერ მოიგეს, იმიტომ რომ თქვა ზოგს ესეთი ქვითარი არ ქონდა. ხო, ასე რომ დიდი მადლობა ნესტან, დიდი მადლობა მოსთვის იმედი მაქვს რომ თქვენ გაიმარჯვეთ თქვენი სარჩელი დაკმაყოფილდება საერთოდ. მაგრამ თავარია მინდა დავსჯინო რომ არა სამოქალაქო სარჩელები ის თუ ქონებრივ ზიანის აგვინაზღაურებს არა თუ არა შინაგან სასამართლო საქმეა ეს სისხლის სამართლოს რომელიც არც წინა 26 მაისის ფაქტზე არ აღწერა. ამაზე სპეციალურად არ ეკითხეთ, იმიტომ რომ გამოდის თუ თავის შულს უნდა მოჭრან თავი, როგორც წესი სახელმწიფო ამას არ შევა ხოლმე. ხა პრეზიდენტის როგორ წარმოგიდგენთ რომ ეს პირდაპირ ვალდებულება არის სახელმწიფოს და ჩვენ ახლა ამ ზუგდიდის შემთხვევაზეც ვაპირებთ ამზადებენ უკვე იურისტები რომ მიემართოთ პროკურატურას რომ დაიწყონ გამოძიება სისხლის სამართლის საქმეზე რაც მოხდა ზუგდიდში ჩვენი აზრით იმიტომ რომ ჟურნალისტურ საქმიანობაში რეალურად ხელი შეუშალეს ჩვენს რეპორტიორს და ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. წარმოდებას გისურვებთ. მადლობა. ეს იყო ნესტან ცეცხლაძე მატრიცის შემდეგ ნაწილში ბოლო დროის ერთ-ერთ ყველაზე უცნაურ ისტორიას იერუსალიმის ჯვრის მონასტრის საქართველოსთვის გადმოცემის საკითხზე. პატრიარქის საქველმოქმედო ფონდის ხელმძღვანელი ლაშა ჟვანია.